მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ Speed Evolve-ს. მეგობრებთან ერთად მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით. მოკლედ ამ თამაშში უნდა ირბინო და სპიდს გიმატებს, მერე სხვა ცხოველებს აიღებ რაღაცები, მაგარი თამაშია რა. რავი ქაჩებით. ლეველებზე რო გადადიხარ. ვიღაც წეღან დავინახე, ლომი დგარბოდა. აგი ლომი დგას, აგი. რაღაცა ცხოველი, რა ტირექსიო ბიჭო რასა. აქ პროსტო უნდა გაირბინო ეს რა. ბიჭო, ანუ უყურე სპიდი უნდა ყოველ სტეიჯს. იქ ეხლა ბატია რაღაცა, მანდი იმედია გავიდით. გავუცებ. ო, ევოლვე, ოპა! ავიღო ეს. ცი ლეველია რეკომენდაციულია და მე ქათამი გავხდი ბიჭო. რანაირად, რა, საიდანა გაქვს ისა? აიღე მოგება და ევოლვეს შეგიძლია ერთი მოგებით გააკეთე. არა, ეგ ხო, მაგრამ ორი ცალი ეგ რო უცებ რანაირად გააკეთე. რა ორი ცალი, ორი ცალი არ გამ. ე! ევოლვე. აგე ქათამი გავხდი. ბიჭო, ანუ ეხლა კურდღელი გავხდები 10 მოგებაში. და ეცა ჯერ ვივარჯიშებ. ფავორიტზე გავუშვათ ეს თამაში მაგარი არის. ვივარჯიშოთ. ოპციონების ჩავრთე. სანამ ვიდეოთი ტკბებით მეგობრებო, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. წავალ ეხლა არ და გავიცდეთ, რომ ზარის ზღილაკი გაააქტიუროთ. რათა ვიდეოები არ გამოგრჩეთ. ბიჭო, ეს ბატი რა სწრაფია, მაგრამ მაინც ჩავხიე მე. კაი, სამი მეც ჩავხიე. ბიჭო, აგე რამდენი არ რეკომენდირებული, გაიგე? აქ უყურე, სამ მოგებაზე ავიღე ორი სტეპიო. აი, გავააქტიურე და ეხლა ორ-ორებს მიმატებს ყოველ სირბილზე. მერვე მოგება, რვა მოგება დავითრიე უცებ. რანაირად? გავედი შორს. აჰა. ბიჭო, რების რა უნდა? 25 ლეველიო. არა, არა, 25 ლეველი ბევრია მეგობრებო, ჯობია მოგებაზე წავიდეთ. წავიდა. წავიდეთ, წავიდეთ. ეს გედი აღარაფერს აღარ წარმოადგენს. აი, იმენა გადავხიე რასაც ქვია. ვივარჯიშოთ, ვივარჯიშოთ. ოპა, ჩეთერკოდი. რვა მოგება თუ მოდი აქაც წავალ, ჰა? ეცა, წავიდა. ვაიმე, აქ ძნელია. მეგობრებო, მანდ არ გავრისკავ. წავიდა. არ, ვაიმე, რას გადავრჩი. წავიდა. ეგ არის მეგობრებო, ჩვენია 20 მოგება. ვაიმე, არა. ხრამში დაიხრამე? გადავიხრამე, ხო. კარგი კაცი, აქ რას ადგიხარ? ე, კურდღელი გახდი შენ, ა? ო, კარგია. ანუ მეგობრებო, ვერ გავიგე ბოლოს. ამას კარიკაცია წერია Roblox-ში, არხზე ჯიგარია წერია, ბოლოს ვინ გამოვიდა ქურდი გამოვიდა ხათამანი თუ ვინ გამოვიდა ვერ გავიგე. დაწერეთ კომენტარებში რა სახელი დაიწეროს. ის. დაწერეთ კომენტარებში რა ქვია. მაგ უყურე. ოხ, ისე იძახიან მეგობრებო, პროსტა 200 კაცი გვიყურებთ. ბიჭო, მანდ რისკავ უკვე? რასამ გავედი? მეც. ოპა, ეხლა კუდს გინდა გავხდები. წავიდა. აუ, რა მაგარი ანიმაციები აქვს, ე. არა, ეს თამაში დამევასა, მაგარი თამაშია მეგობრებო. მაგარია. ძალიან მაგარი თამაში არის. 100%-ით რეკომენდირებულია. ო ბიჭო, თავს რას უშრა, მაგრამ. მოდივარ. კაი, წავედით, წავედით. არ მოვცდეთ. ბიჭო, რა ყაბატყობის ხმები ისმის, რო სპიდს რო გიმატებს. ო. გედი, აი მაწონზე გავაგზავნე, რასაც ქვია. ვა. ე, იქით უნდა ვცადო კიდე წასვლა. 20 მოგების იქით უნდა ვცადო წასვლა. ვაიმე, წინა ყრამში ჩავარდი. ვაიმე, გადავედი. 50 მოგება. ძნელი იყო ძალიან? ხო. ანუ სპიდი უნდა თუ რა უნდა? ცადო? სპიდი უნდა, ხო, სპიდი უნდა. მაშინ დავიღებთ, შევირგებ ამ იმას. კინაღამ, აი კინაღამ ხრამში გადავარდი. ბატი გავხიე? რა არის, ე? ბიჭებო, რაღაცა თრიალები ვიყიდე. რაღაცა ეს თრიალს ხო, მეც მიჩვენა, მაგრამ მოგება არა მაქვს. აუ, რებირთიო. რებირთს რა უნდა? ეგე 25 ლეველი უნდა. ასამ ეხლავე. რა ეხლავე? ე რა ქლები გაქვს ე ვინ არის? მესქი შენ აღარ. 50 ვინი იზი, 50 ვინი იზი. ძალიან დააკლე მეტი ბიჭო. აკლებ, ეს აკლებს აგ. წავედი 20 ლეველზე ავედი. 20 მოგება ავიღოთ და ვიყიდოთ ტრიალი, ხო? ო, მომდის. წავიდა. მეგობრებო, 23 ლეველზე ავალ და შევეცდები, რომ სადაც მივედით მაქსიმალურად იმას გავცდე დაჟე. იმიტომ რომ უკვე ძალიან სწრაფები ვარ. წავიდე, წავიდე მეგობრებო. ბიჭო, მე მაგარი სწრაფი გავხდი. ყველაფერს აი ეს ჩაქუჩები არაფერს არ წარმოადგენენ. არა ბიჭო, ძალიან სწრაფი გავხდი. გადავიხრამე ბიჭო. ჩემი თავი გადავიგდე ხრამში ემ წამს. წავიდე, წავიდე მეგობრებო, წავიდე, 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 ეგ მანდ უნდა გავსულიყავი, ტრაპ. წავიდე მეგობრებო, წავიდე, წავიდე, წავიდე. წავიდა. არა, არა, ლოქინ მეგობრებო, თორე. წავიდა. 20 მოგება გავმაზეთ ემ წამს. მეხუთე, ბიჭო, ეხლა ამ 20 მოგებას უნდა გავცდე რა უეჭველი. კარგია. ოპა, რა ვაწყე, იმინა კომბო. წავიდეთ. გაპ. კაი, წავიდა მეგობრებო პირველიც და ე, უკან მახევინებს ეს რაღაცა, აუ, რა ბოროტობაა. წავიდა, არა, კაი რა. მე გადავხტით მეგობრებო. გადავედი, ბიჭო, stage 7-ზე გადავედი, 125 მოგება შევერთი. ე, გადამხიეს მეგობრებო, აი ჩამხიეს. აუ, ეგ ფისო ფისო კაი კაცი ნუბ დაწერეთ კომენტარებში. მეგობრებო, რებირთი გავაკეთოთ. კარგია. კაცს დააჭირეთ შეიძლება. კარგმა კაცმა გადახია. აა, კიდე მოვკვდი იმინა. კაროჩე ეს რვა მოგება უნდა ავიღო ხოლმე მე. ამას უყურე. ჩამხია იმენა. ჩეთერი. Pay to win. მოკლედ მეგობრებო, ეხლა მე მიზნად მაქვს რომ კარგი კაცს გადავხიოთ. რაც ძალიან მარტივად გამოგვივა, იმიტომ რომ ჩვენ 700 ტრილიონებს ვაძლევს და იმას ხუთ-ხუთებს. ბიჭო, მე სამ-სამებს მაძლევს. მე ექვს-ექვსებს. ექვსებს. იმას არ აყიდულობ? რას? კაკო. ო, რა? მარცხნივ რო არის, მოგებებით რო უნდა იყიდო, მარცხნივ რო არის. ტრიალი? აგე, აგე, იქ ჩვენ ჩემ უკან, ეგე, აგე იქ. ო, ეგე მაგეებს. სადა ხარ? სად აა, ამე, ამეებს. ეგ რო არის, ეგე მაგეებს. აი, მე ეს დამავიწყე. ეგ არის ყველაფერი. ყველაფერი ეგ არის. აუ, კაი რა. კი ბატონო. კარგი კაცი რა ნუ გზარიკო ვარო. კარგია, კარგია, კარგი კაცი ჩავხიეთ. ახლა გავიაროთ. ეს გედი ვერაფერს ვეღარ გვიწვევს მეგობრებო. კარგი კაცს რა მოვიდა გაპოტეს ჩემ წინ. წავიდეთ, წავიდეთ, წავიდეთ. იგრე მირბოდა. თითქოს 1000 მოგება ბიჭო. აუ ჩემ. წავიდეთ მეგობრებო, წავიდეთ. ესე გადავალახოთ ძალიან ადვილად. მევოლვეს რა უნდა? აიდე რა მოვა. კატაზე ხარ უკვე შენა ბექა? ოჰო. რა საუბ. აუ კატა მაგარი იქნება, პატარა და წავიდა მეგობრებო. კაი, მოკლედ ლოქინ მეგობრებო, ჯიგარსონას მაინც უნდა გავუსწროთ. რანაირად გაგასწარი, 10000 მოგება გქონდა ორი წლის უკან და 8000 მაგდე. დახედება? რებითი გააკეთე? განა მე ვერ გავაკეთებ რებითს. გიშლი? მოკლედ მეგობრებო, რებითი გავაკეთეთ. თითქოს უშლიდი. კიდე შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ არხი და ალაიქოთ ვიდეო, მეგობრებო. ბიჭო, ლომბე, შენ არ აკეთებ? ორი წამი. რებითი გაკეთებული მაქვს რამდენი ხანია მე. მე ასე. აუ, რა მაგარი ცხოველი, კროკოდილიო, ბიჭო. აუ, რა მაგარია. ოპა, 315 ვინი შევირტყი და წავიდეთ, გავხდი ძაღლი. მეგობრებო, ნახეთ რა მაგარი ცხოველებია იმენა, აი ყველაფერია რასაც ქვია. ეს ვიდეო ავიყვანოთ 5-10 ლაიქზე, რომ გადავიღოთ ნაწილი ორი, თუ მოგეწონებათ. ბიჭებო, რას აკეთებთ? რატო არ გაქვთ მაგარი ცხოველები? ბიჭო, ვერ ვიღებ მოგებებს. ნუბში გნუბი ვარ იმენა. კაი, წავედი, აბა. გავფრინავ ბიჭებო. კაი, ლოქინ მეგობრებო, ლოქინ. ამ გედებზე რატო ხართ? ლოქინ მეთქი რა, მოუკვდი ეგრევე. აუ, ცი. გადავარდი. არა, ეხლა მართლა ლოქინ. ისევ იქ უნდა წავიდეთ ლოქინ თორე. ყველაზე ძნელია ეს ჩაქუჩებია. არა, იქ უფრო ძნელია. ჩაქუჩები მაწონზე გავაგ. აუ, აქ რაზე გადმოვხდი, აი ხო ვიცი რომ უნდა წავაგო. ნუ ცადე. რატო ბიჭო აქ? აქ მიდი მოუგე. ეგ რა ხარ ბიჭო? ძაღლი ვარ. აა, რასო? მანდ უნდა ვცადო, მანდ უნდა ვცადო. ოპა მეგობრებო, 30-ებს გვიმატებთ. აბა მეგობრებო, ლოქი, მეგობრებო, ლოქი. წავიდა. კაცური კაცი, კარგი კაცი. ჰოპ. ჰოპ, კარგია, მიდი, აბა, რამდენი მოგება? ოპა, 125 მოგება, აბა რა. ავიღოთ ესა, აი. გავუშვი. ბიჭო, კარგი კაცი ხარ, ჩაოხდე. ჯიგარსონა, რამდენს გიმატებს შენა, რო დარბიხარ? 30-ებს. მეც. კარგია მეგობრებო, კარგია. აქ თუ ის აქ. დაიცადეთ. არა, ეს არ. ეხლა მოვაგვარებ მაგას მეგობრებო, რაც ვიფიქრე. ბიჭო, სხვა ცხოველი რო გახდები, დეკორაციაა თუ რამეს გიმატებს? არა, გიმატებს. მე 315-ებს რო გაძლევს, იქამდე მივედი. ოპა! მეც ეხლა მანდ იმას ვქენი. და უკვე 60-ებს მიმატებს. მეგობრებო, ჩვენ უკვე ძალიან წინა ვართ, ამიტომაც უნდა შორს წავიდეთ. თუ რა მოხდა წეღან? მატონზე გავუშვათ ჩაქუჩები. წეღან 135-ებს მიმატებდა პროსტა, ე. შეიძლება რაღაცა 2x რაღაცა. აუ ეს უნდა დამავიწყდა მეც მაგარი ვარ. გადავაფრინდი ამას. აა ეს რო ამეღო, აუ ჩემი კაი. და აქვს 250 მოგება უნდაო ბიჭო. როგორ უნდა ახვიდე? ის რაღაცა ცოცები რო არის, როგორ უნდა აცოცდე? რაღაცა 100 უნდა აცოცდე სადღაც და ვერ გავიგე ეგ როგორ უნდა. მივხვიდე და ის ლავა რო ჩავა უნდა აცოცდე. ხო არა, ვერ ავცოცდები ხო და საქმე მაგაში არის. 40 ლეველია დაშვებული, ანუ 40 ლეველზე ახვალ. ხო ლეველ. ა? 40 ლეველზე ახვალ. რო ანუ 40 ლეველზე რო ახვალ, მანდაც ახვალ რა, ძალიან ჩვეულებრივ. ბიჭებო, ზღვარზე გადავდივარ, ე. გაიგეთ, ზღვარზე გადავდივარ უკვე. რატო? სეკრეტი გავაკეთე. სხვა გზა არაა მეგობრებო. გავირბინოთ მეგობრებო სპიდრანი. ეს იყოს ჩემი სეკრეტი. უფ, ეხლა გადაგხევთ. ეხლა უნდა გადაგხიოთ ორი. აა, სტეიჯ 9-ზე გადავედი. წავიდა ვრისკავ. არა. ვაიმე. არა, არა. ჯერ. შემერგო რა ის 750 მოგება. მაგრამ ძალიან უცებ მივალ მანდა მაინც. უცებ, უცებ. ძალიან სწრაფი შენ რამდენს გიმატებს? მე? ა? არა, კარგი კაცი. მე? პროსტა სიარულიზე 70. აი მე. რა? 70, ბიჭო, ეგ არის სეკრეტი? ეხლა 84-ებს. ო, ეგ უკვე სეკრეტია. ჩემს სპიდს უყურებ, ა? ეხლა თავზე გადაგახტები. იო, 750 მოგებას შევრიგებ რა. აუ, გოლათი გავხდი, გოლათი ვარ. ოპა. წავიდა, წავიდა. ამ ჩაქუჩებმა უკვე ძალიან ტვინი დაიღეს რა. ეგ ჩაქუჩები მე სპიდრანს ვუყურებ მაგ ჩაქუჩებს. ეგ არის მეგობრებო, ჯიგარსონას ეხლა გადავხევთ. ეგ არის გადავხიეთ, თავზე გადავაფრინდით. ბიჭო, ეს ტელეპორტი რა არის? აა, მოგებები რა. ეს თვით მეგობრებო ამა. მოკლედ მეგობრებო, მანდ გასვლა არ აღირს, იმიტომ რომ ამში გადავიჩეხებით. ვიყიდოთ აი ეს. აი 200 სპიდზე ავალ და წავედი აქედან. მოდი რაღაცა ავიდეთ. ჯიგარსონა ძალიან გადავხიე რა. 400,000 სპიდზე ავიდეთ, მოდით მეგობრებო და წავიდეთ, იქ უნდა ის გავიაროთ. წავიდა 200,000 სპიდით. მას გადავიდე ლიმიტებს. ორი კა მოგება მინდა. კაი, რებირთისთვის რა გვჭირდება? 50 ლეველზე უნდა ვიყოთ, ოკეი. ბიჭებო, მოდი ჩემ სეკრეტს გეტყვით, ე. რა სეკრეტი? შემთხვევით ვიყიდე 2x სპიდი. 2x სპიდი იყიდე? ნო. რანაირად? რობუქსზე ვარ. გაქვს? ხო, მქონდა ორი რობუქსი იღებს და. იმიტომ გადააფრინდი? ხო. აი თავზე გადავაფრინდი, რასაც ქვია. ვაიმე რას გადავრჩი? მიდი რა, არა! ვაიმე 750 მოგება შევიტყაპუნე იმენა. აი ეგრე. მე ხა ამ წამს მაგას უნდა გავცდე რა. ყელში ამოვიდა 750. ბიჭო. არა ერთ რებითის იმაზე 500-ებს იმატებს რო ვდგავარ. აა მეგობრებო 4x სპიდი ხო არ ვიყიდო კიდე? აბა ვერ ვიყიდე, ჯერ არხს არ იწერთ, არც ვიდეოს არ ალაიქებთ, მაგრე ვერ გამოვა. შენი არა ცოტა დამაკლდა. აა. ოპა, ეს მაწყობს. ძაღლი გავხდი ბიჭო. 50. ბიჭო, ამ ძაღლს ამხელა პირაზე აქვს. აქლემი რომ მეგონა, აქლემი რომ მეგონა. მაგიტო. კაი, ერთი 500 და სპიდზე ავალ. ზედ რო ხარ, ზედ რო ხარ, რამდენს გაძლევს? 576. რას ამბობ, ბიჭო? ბიჭო, უყურე ჯიგარსონას, აი თავზე გადავაფრინდი. ჯიგარსონას. მეც ვიყიდე, მეც, მოგეშინია. კაი დრო სია. რა რობუქსებს ახარჯავ. ვერ გავიგე. აი მე. ეხლა ლომბერასაც თავზე გადავაფრინდები მეგობრებო. ლომბერ, ჩვენი არხები გამოიწერეს და იმიტომ. ჩემი არხი გამოწერილი აქვთ ამას, ესენი მაგარი ხალხი არიან. აი მეგობრებო, ხედავთ, ლომბერასაც თავზე გადავაფრინდი და ჯიგარსონა ხო ვაფშე გადავახტი. უფ, რა კარგია, რა კარგია. მილიონ სპიდზე ავალ და არა, მილიონ სპიდი, მაინდა მეზარება. ისედაც ბევრს ვიმატებს პროსტა სიარულში. 750 რა. გოათი გავხდი. რანაირად ბიჭო. ჩეთერი. მოკლედ ეს ლაზერები იმენა არაფერს აღარ წარმოადგენს. როგორც კარაქი ეგრე გადავხვიე. აა მეგობრებო, არა. ჩავფლავდი. ბიჭო, ლავას იქით ცდებით სტეიჯს? ხო. წავიდე აბა ვცადოთ მეგობრებო. არა, შევიბრაწეთ როგორც ჩანს. არა. შევიბრაწე იმენა ის შევიბრაწე. აი, კიდევ ვცადოთ მეგობრებო, ალბათ აი მილიონი ის უნდა მანდა უეჭველი. აუ, რა გავაკეთე ბიჭო. სანამ იქ მივართ მეგობრებო, მაგამდე ავართ მილიონზე უეჭველი. ხო. უბრალოდ სირბილით რამდენს გიმატებს აკო? 380-ს. ზენა? მე ხან მაეპრიანება 690-ებს, ხან 220-ებს, ხან რავე. ჩემთანაც მოეპრიანება ხოლმე. ჩემთან უცბად 10000 მილიარდებს. მე ბიჭებო რავი 500-ებს მიმატებს ჰაერზე და. ჩემ pay to win. აუ რა გავაკეთე ბიჭო, ეხლა ვიყიდი 20000 რობუქსად. აი ჩამხუჩებმა ტვინი წაიღეს და მგონი თამაშის დეველოპერს 30000 შეურიცხავ და იმას იზამს როგორ წაშლის აიმეებს. წელს ჩამოვიდა უკვე ძალიან. შენ ვის რა მეჭო ბიჭო? აი მე ეხლა დამოვიწყდა ბიჭო, გაგლეჯილი მაიკით რო დავ. ორი რობუქსი. ძლივ გადავიყადე ბიჭო. და შენ კიდე. ჩვენ ვის რა უნდა ჩაურიცხო? მეგობრებო, არანაირი მეგობრებო, არანაირი pay to win, მხოლოდ skill. თავზე გადაგაფრინდე რა სკილ. დარწმუნებული ხარ? დარწმუნებული ვარ, გადაღვაფრინდები ორივეს. არა, მოვკვდი. სად? ოპა, წავიდა მეგობრებო, ეხლა წავაგე იმენა. არა. აუ, მე გადავები ბიჭო. Pay to win, ე, ალო აქ ხარ, ჩემ ხელა სპიდი რატო გაქვს? ა? მე გადაგხიე უკვე. აბა, გადამხიე, მაგრამ აბა, ჩემ აბა როგორ გადამხიე? შენ მანდა ვარჯიშობ დედა მოვა, ეხლა მოვიდე. არა, ვარჯიშობ, უბრალოდ დავდივარ. აა, არა. რაღაცა კამეჩი გახდი ეტყობა და. არ გავხდი არაფერი კამეჩი. კაცო, არ გადავიჩეხე. ეხლავე მოვაგვარებ მეგობრებო. ეხლა მოვაგვარებ კი არა, შენ უეჭველი იმას არ აკეთებ რებირთს. რაც მინდა რებირთი კაცო. აი მე ერთი რებირთიც არა გაქვს? მე ერთი რებირთი როგორ არა მაქვს, ო ჩატი ნახე. არა, არა, გადაგხიეთ ორივეს pay to win ვერასოდეს ვერ მაჯობებს. აბა ვინ გადახიე? აი მე გადაგხია მეგობრებო, იმენა ჩავხია. აგე როგორ გარბის წინ? აი ეგრე გაუსარით მეგობრებო. რამ შევარდიო? აუ მიდი რა, მიდი რა, please, please. აუ მე გადავები ბიჭო. ეს არის please მეთქი. მანდ გადიხარ შენ? ვერ ხრამში ჩავარდი. აუ ბიჭო იმენა რა. ეხლა ეგ ვივარჯიშებ. ერთი 2 მილიონზე ავალ და ეგრევან გავიდე. ეს შავ მიყვარდა. 2 მილიონზე, 2 მილიონზე გზაში გავალ. ნე არაფერიც. რა არაფერიც, აბა დააკვირდე, რა სწრაფად მიმატება. კარგი კაცი მოგებებს, რისთვის აგროვებს, ვერ გავიგე. არა, რით ვერ შეაგროვა. აა, გოათისთვის აგროვებ, არა? გამოვიდი. გოათი ვარ უკვე. გოათი არის უკვე. გოათი არის უკვე. ესო მე აქლე მე რაზე ვარ? მეგობრებო. 5000. ცოტა ეგრე უნდა გავაკეთოთ, რომ წავიდე მეგობრებო, წავიდე, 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 წავიდე. მეგობრებო, წავიდა. 2000 მინილი. 2000 გაძლევსო, მაგის ვიკლავდი თავს. დავაე, მელია გავხდი. მეგობრებო. დაალაიქეთ, დაალაიქეთ მანამდე. მელია. არა, რამში გადავარდი. Pay to win-ები რატო ვერ ამჯობინეთ? 2x რაღაცეები. ცირცხვილი. რამში გადავარდიო? მ? ოპა, წავიდა მეგობრებო, всё, ჩვენია ესე, დავგლიჯეთ. აი ეგრე. 2000 მოგება, შევჯამოთ. რა გავაკეთოთ ორი წამი? 10 გავხდეთ. კიდე გავხდეთ მელი, ა? მელი აღარ მომდის სამწუხაროდ. ბიჭო, პროსტა სიარულზე ვიმატებს ათასებს, ე. და აქ რო დავდგე რამდენს ვიმატებს? 1400. ო, ხრამში გადავყარდი. 2000. რებირთ. რებირთი გავაკეთე. რებირთ, რას? ეხლავე გავაკეთებ rebirth-ს მეც, ეგ არის. მოკლედ მეგობრებო, ჯიგარსონამ წააგო, როგორც ხედავთ. აქედან დაგემშვიდობებით. გავხდი გოათი. ლომბერა მელია არის და ჯიგარსონა რა არის? გოათი ხო ეგეც? ხო. იმედია მოგეწონათ ვიდეო მეგობრებო. გამოიწერეთ ბიჭების არხი, დაალაიქეთ ვიდეო. ზარისყილა გააქტიურეთ და ნახვამდის.